დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით როგორ დავხატოთ წყლიანი ჭიქა 3D ეფექტით. თავდაპირველად შემოვხაზოთ ჭიქის ზუსტი კონტური. ფოტოზე შეიძლება რთული მოგეჩვენოთ, მაგრამ სინამდვილეში ძალიან მარტივი დასახატია, მთავარია გავიმეოროთ ზუსტად ბლიკები და ჩრდილები. ბლიკები რა არის, ავხსენი წინა რამდენიმე გაკვეთილში და აუცილებლად ნახეთ ეს ვიდეო გაკვეთილი, რადგან ბლიკები და რეფლექსები თითქმის ყველა ნახატში გვჭირდება. აქ გვექნება წყლის ზოლი. ასევე მივთითოთ ძირის ზოლი. სანამ ზუსტ ბლიკებზე და დეტალებზე გადავალთ, თავდაპირველად მივცეთ დაახლოებითი ჩრდილები. ზოგადად არ ეცადოთ ხოლმე რაღაცა ერთი დეტალის გაკეთება და დამთავრება, ანუ ყოველთვის სასურველია, რომ ნახატი გავაკეთოთ მთლიანობაში. ანუ ახლა ამ ჭიქას მთლიანად დავფარავთ და ესე ეტაპობრივად დავიწყებთ ნელ-ნელა წყლის გამოკვეთას. როცა ჩრდილს აკეთებთ, ფანქარი ოდნავ დააწვინეთ, რომ უფრო რბილი გადასვლები გამოგივიდეთ. დაახლოებით ტონი უკვე მივეცით ჭიქას, ახლა შეგვიძლია უფრო კონტურებზე გადავიდეთ და დავიწყოთ ჩვენი ჭიქის გამოკვეთა. საშლელი შეგიძლიათ ჩამოჭრათ ძალიან თხლად, რომ ძალიან წვრილ ადგილებში მარტივად ამოშალოთ. ეხლა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ დაკონკრეტებაზე და უკვე კონკრეტული ამონათებები, ჩრდილები და ესეთი ხაზები ყველაფერი ზუსტად მოვხაზოთ და დავიწყოთ ცოტა მუქად დაჩრდილვა. შეგიძლიათ უკვე 4B ფანქარიც გამოიყენოთ.
თუ დააკვირდით, მიხვდებით, რომ მუშაობთ ფენებად, ანუ პირველი ფენა იყო საკმაოდ მკრთალი, მეორე ფენა იყო უკვე კონტურების უფრო მუქად მოხაზვა და ამონათებების და ჩრდილების უფრო დაკონკრეტება, ხოლო ეხლა მესამე ფენას დავიწყებ უკვე უფრო გამუქებას და უფრო კიდე მკვეთრად ამოყვანას ჩრდილების და სინათლეების. გრაფიკაში ზოგადად შემოსწავლებს ამას არ ვაკეთებინებ ხოლმე, მაგრამ ეხლა შეგვიძლია, რადგან შუშის და წყლის ეფექტი გვინდა, ეს ხელი გადაუსვათ და უფრო გამთლიანდება ჩვენი ნახატი და უფრო მარტივად მივიღებთ წყლის ეფექტს.
ეხლა ნელ-ნელა უკვე უნდა გავუკეთოთ დაცემული ჭრდილი. ჭიქასთან უფრო მუქი არის ჭრდილი და ნელ-ნელა უფრო ღიავდება. რადგან გამჭვირვალე არის ჩვენი ჭიქა, ჭრდილიც როგორც ხედავთ არ არის მთლიანი და არის ადგილებში მუქი და ადგილებში უკვე ძალიან ამონათებული. როგორც ხედავთ, თუ ზუსტად მიყვებით ვიდეოს, არც ისეთი რთული დასახატია. ეხლა ავიღებ 8B-ს და კიდევ უფრო ვეცდები, რომ გავამუქო ჩვენი ნახატი, რადგან უფრო რეალურს დავამსგავსო. თქვენ ასევე შეგიძლიათ სხვადასხვა ვიდეოებიდან სხვადასხვა ნახატები ამოიღოთ. მაგალითად, ყვავილები მაქვს ბევრი დახატული და შეგიძლიათ ესეთ გამჭვირვალე ჭიქაში გადადოთ და თქვათ ორი ვიდეო გააერთიანოთ და ძალიან საინტერესო ექსპერიმენტი იქნება თქვენთვის. და აუცილებლად გამომიგზავნეთ თქვენი ნამუშევრები და შევაფასებ.
ჭიქა უკვე დავხატე. ეხლა რადგან 3D ეფექტი გვინდა, ერთ სახალისო ხრიკს გასწავლით. ამოვხიე ფურცელი და შემოვხაზავ ესეთ დაახლოებით მაგიდის ზოლს. ავიღებ მაკრატელს და გამოვჭრი და შევქმნი ილუზიას, თითქოს ჭიქა ზემოთ არის ამოწეული. აი ესე მივიღეთ 3D ეფექტი. დააჭირეთ subscribe ღილაკს, რომ არ გამოტოვოთ მომდევნო საინტერესო ვიდეოები. ასევე თქვენი ნამუშევრები გამომიგზავნეთ ჩემ Instagram-ის და Facebook-ის გვერდზე. კომენტარებში კი მომწერეთ თქვენთვის სასურველი თემები და აუცილებლად გავითვალისწინებ. მომავალ შეხვედრამდე.